მოგესალმებით ყველა პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით any more black shoe in which I have chaifto like a foot video რომელიც ჯერ არ უნდა ჩართული on white barely daring to breathe or her chew ნიშა მოვიდა ხო კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოსვლისთვის დასვენების დღეს. მე დღეს მოვედი თქვენთან იმისთვის, რომ გელაპარაკოთ სილვია პლატზე, რომელიც არის ჩემი საყვარელი პოეტი და შემიძლია ვთქვა პროზაიკოსიც, მიუხედავად იმისა, რომ მას ძირითადად როგორც პროზაიკოს დიდად არ აღიქვამენ და არ აღიარებენ ხოლმე. მე არ ჩემი მიზანი დღეს არ არის ის, რომ რაღაც გასწავლოთ თქვენ. ჩემი მიზანი პრინციპში არის ის, რომ მოგიყვეთ ამ ავტორზე ისე, როგორც მე ხშირად ვუყვები ხოლმე ჩემს მეგობრებს მის შესახებ, იმიტომ რომ მე ამ ადამიანს აღვიქვამ გაცილებით განსხვავებულად, ვიდრე აღვიქვამ ნებისმიერ სხვა ავტორს, ვინც წამიკითხავს. მე მას აღვიქვამ ისე როგორც ჩემს მეგობარს, რომელიც პრინციპში არასოდეს არ მინახავს და არის ერთადერთი ადამიანი მათ შორის, ვინც დღეს სოცხალი აღარ არის და რომ წყოფილიყო ალბათ არ მექნებოდა შეხება, ვის ნახვასაც და ვისთან შეხვედრასაც ვისურვებდი. და თუ კი დავუშვათ ჩემთან შეხვედრის მერე ერთი თქვენგანი მაინც წაიკითხავს მის პოეზიას, ან წაიკითხავს ზარხუბს მის პროზაულ ნაწარმოებს, მე ნამდვილად ძალიან მოხარული ვიქნები ამით. თუ არის ვინმე ისეთი აუდიტორიაში, ვისაც უკვე წაუკითხავს ზარხუბი ან იცნობს მის ლექსებს, სტუდენტებს გულისხმობ. კარგი. სილვია პლატი არის ამერიკელი პოეტი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ინგლისურენოვან პოეტ ქალებს შორის არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი. ძირითადად ამბობენ, რომ ემილი დიკინსონის შემდეგ არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი, თუმცა მე პირადად, ჩემი პირადი დამოკიდებულება მის მიმართ არის აბსოლუტურად სხვანაირი. ის დაიბადა 1932 წელს ამერიკაში, ბოსტონის გარეუბანში. ეს რა პერიოდია, რამდენად მნიშვნელოვანი პერიოდია ამერიკისთვის, ყველას კარგად მოგეხსენებათ. ყველაფერი ახალი, ის, რამაც შექმნა მეოცე საუკუნის კულტურა ფაქტობრივად, აი ამ დროს იბადება, იზრდება, ვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის მისი ცხოვრება და შემოქმედება იმდენად მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან, რომ შეუძლებელია ვილაპარაკოთ მის შემოქმედებაზე მისი ცხოვრების გარეშე. სილვია პლატი მიეკუთვნება კონფესიონალისტ პოეტებს, ანუ აღმსარებელ პოეტებს. მათი მთავარი მახასიათებელი გახლავთ ის, რომ ისინი განსაკუთრებული გულახდილობით ყვებიან თავიანთ ნაწარმოებებში საკუთარ ცხოვრებაზე. სწორედ ამ ადამიანებმა დაიწყეს, ესე ვთქვათ, პირველებმა ლიტერატურაში საუბარი მანამდე ტაბუირებულ თემებზე. მაგალითისთვის შეიძლება მოვიყვანოთ ალენ გინსბერგი, მაგალითად, რომელიც იგივე ჯგუფს შეიძლება მივაკუთვნოთ, და ასევე ენ სექსტონი, რომელიც იყო სილვია პლატის მეგობარი და თანამედროვე პოეტი. თუმცა სილვია პლატი შედარებით თუნდაც იგივე ალენ გინსბერგთან არ გამოირჩევა განსაკუთრებული გულახდილობით. პერიოდულად თავს მახსენებს ხოლმე, მე მგონი აქ არის. ხო. არ გამოირჩევა, ასე ვთქვათ, რაღაც შიშველი სიმართლით თავისი ცხოვრების შესახებ თავის ნაწარმოებებში და უფრო მეტაფორების საშუალებით და უფრო გადატანით ცდილობს მოგვითხროს თავისი ამბები. რატომ გავხსენი აი ეს ფოტო მე ეკრანზე? ალბათ ეს არის ალბათ მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფოტო. ფოტო, რომელიც მე პირადად ძალიან არ მიყვარს, იმიტომ რომ ამ ფოტოზე არ მომწონს. და მგონი
მგონია რომ ეს ფოტო და კიდევ რამდენიმე მისი ცნობილი ფოტო ამყარებს აზრს სილვიაზე რომ ის იყო მხოლოდ და მხოლოდ დეპრესიაშიც ჩაძირული და დაბადებიდან სიცოცხლის ბოლო წუთამდე სიკვდილისკენ მიდრეკილი ადამიანი. იმიტომ რომ ეს არ არის, მე გაჩვენებთ თქვენ სხვა ფოტოებს რომლებიც მე ძალიან მიყვარს და რომელიც მაფიქრებინებს რომ ის ნამდვილად არ იყო მაინც და მაინც ესეთი ადამიანი, როგორიც წარმოგვიდგენია. ანუ სილვია პლატი, რომელსაც მე მინდა გელაპარაკოთ, აი იყო ესეთი გოგო პლაჟზე, მზის აბაზანების მოყვარული და პრინციპში როცა ჩვენ ვლაპარაკობთ მასზე, როგორც ძალიან დიდ პოეტზე გვავიწყდება ზოგჯერ ის, რომ ის მხოლოდ 30 წლის იყო, როცა თავი მოიკლა. იყო ძალიან ახალგაზრდა, მადლობთ. იყო ძალიან ახალგაზრდა იმისთვის, რომ არანაირად არ დომებოდა და არ ყვარებოდა სიცოცხლე. თუმცა, როცა მასზე ვლაპარაკობთ, ლიტერატურაში მეტნაკლებად ჩახედული ადამიანები, ვისაც დიდად არ უყვარს სილვია პლატი, ან არ წაუკითხავს და ისე არ უყვარს, იმიტომ რომ ქალი ავტორია და ცოტა უარყოფითი დამოკიდებულება აქვთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ფემინისტების მიმართ, ამბობენ, რომ ხო ეს ის არის, აი თავი რომ მოიკლა, ან უფრო ჩახედულები აკონკრეტებენ ხოლმე, ხო აი გასქურაში რომ თავი შეყო, ეგ არის. სინამდვილეში მე ვთვლი, რომ რა თქმა უნდა სილვია პლატს დაეხმარა მისი ცხოვრება და მისი თვითმკვლელობა, ესე ვთქვათ, გადატანით ბჭყალებში, რომ ვთქვათ, დაეხმარა პოპულარობის მოპოვებაში, თუმცა მე ვთვლი, რომ მისი პოეზია ნამდვილად არის იმდენად დიდი და მნიშვნელოვანი, რომ ყოველგვარი დამატებითი ფაქტორების გარეშე, თვითმკვლელობის გარეშე, მისი ტრაგიკული სასიყვარულო ისტორიის გარეშე აუცილებლად იპოვიდა მაინც თავის ადგილს. თუმცა შეიძლება ამას ცოტა მეტი დრო დაჭირვებოდა. სილვია პლატის შემოქმედებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის მისი ბავშვობა. მისი მამა იყო წარმოშობიდან გერმანული ფესვები ჰქონდა მამამის და სილვიას მამა ოტო პლატი გარდაიცვალა, როცა სილვია იყო 8 წლის. გარდაიცვალა ხანგრძლივი და მტანჯველი ავადმყოფობის შედეგად. მას ჰქონდა განგრენა, უარი თქვა ფეხის მოკვეთაზე და ამის შემდეგ გარდაიცვალა. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მთელი კომპლექსები, ის რამაც თავი იჩინა შემდეგ სილვიას შემოქმედებაში, მის ცხოვრებაში და საბოლოო ჯამში, მე ვფიქრობ, მის ტრაგიკულ აღსასრულშიც, ყველაფერი მოდის მისი ბავშვობიდან და უმეტესწილად ყველაფერი მოდის მამის მიმართ მისი დამოკიდებულებიდან და დედის მიმართ მისი დამოკიდებულებიდან, რომელიც იყო საკმაოდ მკაცრი ადამიანი და მისი და სილვიას ურთიერთობა, ანუ დედის და სილვიას ურთიერთობა არასოდეს არ ყოფილა რაღაც მარტივი, თბილი და სასიამოვნო, ესე ვთქვათ. მამა მას განსაკუთრებით უყვარდა, თუმცა იმ პერიოდის გათვალისწინებით, როცა მამამის იყო ძალიან ცუდად და მთელი ოჯახი ამის გამო იტანჯებოდა, ჩანაწერებში შეიძლება ვიპოვოთ მისი ფიქრები, რომ ის ნატრობდა მამამისის სიკვდილს და როცა ეს ნატრა აუხდა, ეს იყო შემდეგ ორმაგი ტანჯვა მისთვის. აი ეს აუდიო, რომელიც მუდმივად ირთვება, მე მინდა მოგასმენინოთ ეხა, რადგან მამამისზე ულაპარაკობთ. ეს არის სილვია პლატის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ლექსი, დედი ქვია ინგლისურად, ქართულ თარგმანში, რომელიც ლელა სამნიაშვილს ეკუთვნის, სათაური არის გადმოტანილი როგორც მამილო, თუმცა მე გვთავთ თავისუფალი ინტერპრეტაციის უფლება სათაური როგორც გნებავთ ისე თარგმნოთ. მე მინდა რომ უბრალოდ მოусმინოთ, იმედი მაქვს რომ ინგლისური გესმით მეტნაკლებად, ხო ალბათ ყველას. ხო, ну თუ საჭირო გახდა ბოლოსკენ შეგვიძლია თარგმანიც ამ ლექსის წავიკითხოთ. აი ხა აღარითება არ უნდა.
კარგი, მოკლედ, თუ საჭირო გახდა ბოლოს მოგასმენებთ ამ ლექსიმ. კაი, გამოვთე, აღარ მინდა გადავიფიქრე. მოკლედ, მე ანუ ძალიან ბევრი მიფიქრია სიმართლე გითხრათ, ამ ალბათ არც ერთ სხვა ავტორზე არ მიფიქრია იმდენი, რამდენის მიფიქრია პლატზე. და მიფიქრია ძალიან ხშირად მთელ მის შემოქმედებაზე და მიზეზებზე და შედეგებზე. რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, მამამისი იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი. და ჩემს ერთ-ერთ საყვარელ მწერალს, ასევე მილორად პავიჩს, თავის რომანში უკანასკნელი სიყვარული კონსტანტინოპოლში აქვს ესეთი რაღაც ნათქვამი, ის ყოფს ქალებს რამდენიმე კატეგორიად. პირველი კატეგორია არის გამარჯვებულის ქალიშვილი, რომელიც აღმერთებს მამას და კრიტიკული დამოკიდებულება აქვს ქმრის მიმართ. მეორე კატეგორია არის გამარჯვებულის ცოლი, რომელსაც კრიტიკული დამოკიდებულება აქვს მამის მიმართ და აღმერთებს ქმარს. ხოლო მესამე კატეგორია, რომელსაც ამ წიგნში მესამე ფეხსაცმელი ჰქვია, არის სრულიად განსხვავებული კატეგორია, რომელმაც იცის, რომ დამარცხებულის ქალიშვილია, მაგრამ მიუხედავად ამისა ყველას ჯიბრზე ის გიჟდება თავის მამაზე. მე ვფიქრობ, რომ სილვია პლათი თავისი დამოკიდებულებით მამის მიმართ შეიძლება მივაკუთვნოთ მესამე კატეგორიას, რომელიც იყო დამარცხებული მამის ქალიშვილი, ადამიანის, რომელიც მისთვის ყოველ შემთხვევაში ის ესე აღიქვამდა ამ ამბავს, რომ სიკვდილს ვერ მოერია და ამით თავის შვილებს უღალატა, მაგრამ მიუხედავად ამისა სრულიად განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა თავისი მამის მიმართ. სილვია პლათი იყო ბავშვობიდან, შეიძლება ითქვას, პერფექციონისტი და იმისთვის, რომ მიეღწია წარმატებისთვის, შრომობდა ძალიან ბევრს. ის სწავლობდა სმიტის კოლეჯში, რომელიც საკმაოდ პოპულარული სასწავლებელი გახდათ. მოგვიანებით მან შეძლო მიეღო ფულბრაითის სტიპენდია, რომლითაც ბრიტანეთში გაემგზავრა სასწავლებლად. მიუხედავად ამისა, ის უფრო და უფრო მეტ მოთხოვნას უყენებდა საკუთარ თავს და ალბათ სწორედ ამას მის ოჯახურ გარემოსთან ერთად შეიძლება მიეწეროს ისიც, რომ მან 20 წლის ასაკში სცადა თავის მოკვლა ერთ-ერთ საზაფხულო არდადეგებზე, როცა სახლში დაბრუნდა. და თავის ლექსში ლედი ლაზარე ის სწორედ ამაზე ლაპარაკობს, რომ მე ამას ვაკეთებ 10 წელიწადში ერთხელ. სიკვდილი არის ხელოვნება, როგორც ყველაფერი დანარჩენი, და მე ეს ყველაზე კარგად გამომდის. თვითმკვლელობის მცდელობის შემდეგ ის გარკვეული პერიოდის განმავლობაში მკურნალობდნენ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, მკურნალობდნენ სხვადასხვა მეთოდით, მათ შორის ელექტროშოკითაც. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ დროს, ანუ ზოგჯერ, როცა მისი ბიოგრაფიის აი ამ პასაჟს ვეხებით, აი ადამიანები ამბობენ, რომ ხო, აი ეტყობა მის ნაწერებს, რომ გიჟი იყო. ანუ ამ დროს ამერიკაში ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხვედრა არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი აუცილებლად იყო ფსიქიატრიულად დაავადებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იმ დროის ავტორი, განსაკუთრებით ქალებს ეხებათ ეს, აი ბიტნიკი ქალების ბიოგრაფიებს თუ გადახედავთ, იქაც ნახავთ, რომ რამდენიმე მათგანი ოჯახმა გამოკეტა ფსიქიატრიულში მარტო იმიტომ, რომ მათ გაბედეს და ოჯახის წინააღმდეგ წავიდნენ. ასე რომ პლათის მოხვედრა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში არ მეტყველებს ცალსახად იმაზე, რომ მას ესეთი ტიპის მკურნალობა აუცილებლად სჭირდებოდა. მისი ის პერიოდი, რომელიც გაატარა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, მას აქვს აღწერილი თავის თითქმის ავტობიოგრაფიულ რომანში „ზარხუფი“, რომელიც გამოვიდა 62 წელს პირველად, თუ არ ვცდები, ფსევდონიმით, არა მისი სახელით. შეიძლება ითქვას, რომ ეს რომანი ავტორმა დაწერა ჰონორარისთვის, გამომცემლებთან მოლაპარაკების შედეგად. თუმცა მანამდე ამას წინ უძღოდა მის ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, როგორიც იყო ინგლისელ პოეტთან, ტედ ჰიუსთან შეხვედრა ინგლისში სწავლის დროს. 23 წლის იყო სილვია პლათი და 24 წლის ტედ ჰიუზი, როცა ისინი დაქორწინდნენ.
ამ დროს მიუხედავად მათი, ასე ვთქვათ, მცირე ასაკისა, ისინი განსაკუთრებით ტედ ჰიუზი იყო უკვე ძალიან პოპულარული პოეტი, სილვიაც იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი ჯილდოს ლაურეატი, ასევე მისი ლექსები როგორც ამერიკაში, ასევე ინგლისში ინტენსიურად იბეჭდებოდა. თუმცა ტედ ჰიუზი თავისი პოპულარობით ნამდვილად უსწრებდა იმ დროს სოლს. ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მის ცხოვრებაში. ერთი მხრივ სილვია პლათი იყო ბედნიერი იმით, რომ ყავდა ესეთი ქმარი, სიმპათიური, ძალიან სიმპათიური, რომელიც ძალიან დიდი წარმატებით და პოპულარობით სარგებლობდა მდედრობითი სქესის წარმომადგენლებში. აი ის ფოტო, რომელიც მე მინდოდა მეჩვენებინა სამწუხაროდ აქ არ არის. ეს არის ტედ ჰიუზი, ეს არ არის მისი საუკეთესო ფოტო ნამდვილად, მაგრამ ნუ დაახლოებით შეგიძლიათ წარმოდგენა შეიქმნათ მის შესახებ. მეორე მხრივ, სილვიას ხასიათთან კონფლიქტში იყო ის, რომ ტედ ჰიუზს ჰქონდა მასზე დიდი წარმატება და მას არა. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ეს გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი მათი ოჯახური კონფლიქტის და უპირველეს ყოვლისა სილვიას კონფლიქტისა საკუთარ თავთან. ისინი ცხოვრობდნენ ჯერ ინგლისში, შემდეგ ამერიკაში, შემდეგ ისევ ინგლისში. მათი თანაცხოვრების პერიოდში გამოვიდა სილვია პლათის პირველი პოეტური კრებული „კოლოსი“, ეს იყო 1960 წელს, რომელიც სამწუხაროდ არ აღმოჩნდა ისეთი წარმატებული, როგორსაც სილვია მოელოდა და როგორიც უნდოდა რომ ყოფილიყო, და ეს იყო ერთ-ერთი დამატებითი დარტყმა მისთვის, რამაც გამოიწვია, ასე ვთქვათ, მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობის გაუარესება. ამასთან ერთად ჰიუზი არ წყვეტდა შეხვედრებს სხვადასხვა, ის ხდებოდა პერიოდულად თავის სტუდენტებს, მეგობრების სოლებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და მისი რომანი ასია უევილთან, რომელიც ასევე მათი ახლობლის ცოლი იყო იმ დროისათვის, უკვე გახდა საბედისწერო ტედის და სილვიას ურთიერთობაში. ამ დროისთვის მათ ყავდათ უკვე ორი შვილი, ფრიდა და ნიკოლა, და ასევე ტედს და ასია უევილს გაუჩნდათ ქალიშვილი შურა. მე ვთვლი, რომ ტედის და სილვიას სიყვარულის ისტორია არის ალბათ რეალურ ლიტერატურულ წყვილებს შორის ყველაზე ტრაგიკული ისტორია, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ნამდვილად უყვარდათ ერთმანეთი, ნამდვილად ჰქონდათ უზარმაზარი გეგმები და ალბათ შეეძლოთ ერთად შეექმნათ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ არა ტედის ღალატი, სილვიას არამყარი ფსიქიკა და ამავდროულად ცოტა იყოს მძიმე მატერიალური და სოციალური მდგომარეობა, რომელშიც ისინი პერიოდულად აღმოჩნდებოდნენ ხოლმე. ტედი და სილვია დაშორდნენ ერთმანეთს, რამაც პლათი მიიყვანა თვითმკვლელობამდე. ეს არის ძალიან ისეთი უცნაური ისტორია, როგორ არიან გადაჯაჭვული ერთმანეთს სილვია პლათი და ასია უევილი. სილვიამ მოიკლა თავი სახლში, როცა მის შვილებს გვერდით ოთახში ეძინათ. მან ბავშვების ოთახის კარი ამოქოლა სველი პირსახოცებით და დაუტოვა შვილებს საუზმე მეორე დილისთვის. და როგორც უკვე გითხარით, თავი შეყო გასქურაში. ამის შემდეგ ჰიუზმა და ასიამ დაიწყეს ერთად ცხოვრება და მე მინდა გაჩვენოთ თქვენ მათი ფოტო. აი ეს არის ასია უევილი, ტედ ჰიუზი და ეს არის ფრიდას და ტედის ქალიშვილი ფრიდა, რომელიც არის ამ დროს 3 წლის და მეორე შვილი ნიკოლა იყო მხოლოდ 13 თვის. აქვე მე მინდა გაჩვენოთ, ეს არის ფრიდა ისევ და ეს არის ტედის და ასიას ქალიშვილი შურა. და ეს ფოტო ნამდვილად არის ის, რაც როცა ვუყურებ, აი ძალიან სუდ მდგომარეობაში მაგდებს და რაღაც მართლა ძალიან ცუდად მოქმედებს ჩემზე მძიმედ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რამდენიმე გარკვეული პერიოდის შემდეგ, როცა
ტედს და ასიას გაურთულდა თურთიერთობა, იმიტომ რომ ტედის ოჯახმა ასე არ მიიღო, ასეს შექმნა პრობლემები ქმართან განქორწინების დროს და ასე შემდეგ, ასიამაც მოიკლა თავი. Და იგივე მეთოდით, როგორც სილვია, მანაც გაზით. Და მან მოკლა შვილიც. Ოღონდ ჯერ შვილი, ანუ პოლიციის დასკვნა ესეთია, როცა აღმოაჩინეს გამები, რომ ბავშვის სხეული იყო უფრო ცივი, ვიდრე დედის. Პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ტედ ჰიუზი ნამდვილად იყო საბედის წერო ადამიანი, რომელსაც როგორღაც უბედურება მოჰქონდა მის გარშემო მცხოვრები ადამიანებისთვის. თუმცა შემდეგი მეუღლე, ვინც იყო მისი, ის ცხოვრების ბოლომდე ცხოვრობდა მასთან ერთად, მათთან იზრდებოდნენ ასევე ტედის და სილვიას შვილები და ტედ ჰიუზი 1998 წელს, თუ არ ვცდები, გარდაიცვალა. Და 2009 წელს უკვე ტედის და სილვიას შვილმა ნიკოლა ჰიუზმაც თავი მოიკლა. Აი ესეთი ტრაგიკული ისტორია აქვს ამ ოჯახს. Შეიძლება წააწყდეთ სხვადასხვა მოსაზრებებს ამ წყვილის შესახებ, რომ ტედს და სილვიას ჰქონდათ კავშირი შავ მაგიასთან და საერთოდ ისინი განსაკუთრებულად აღიქვამდნენ, რა თქმა უნდა, გარე სამყაროს, ისე როგორც ორ პოეტს და მათთანაც ცხოვრებას შეეფერება. როცა სილვია გარდაიცვალა, ტედს გარკვეული პერიოდის განმავლობაში მისაწოლში ეძინა და ცდილობდა აი ესე გაეგო გარშემო, გარემოს ხმაურის მოსმენით, რას ფიქრობდა სილვია აქ ყოფნის დროს. Და ტედ ჰიუზის ყველაზე ცნობილი კრებული დაბადების დღის წერილები ეძღვნება სწორედ სილვია პლატს, მათ ურთიერთობას და ამ კრებულით გარკვეულწილად ცდილობს ტედ ჰიუზი, რომ ახსნა მოუძებნოს მისი და სილვიას განშორდა ამ ტრაგედიას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით ფემინისტები და მოგეხსენებათ 60-იან წლებში ფემინისტური მოძრაობა უკვე საკმაოდ გაძლიერდა, ტედ ჰიუზს პირდაპირ ადანაშაულებდა სტატიების და სხვადასხვა ბეჭდური მედიის საშუალებით, პირდაპირ ადანაშაულებდნენ მას სილვია პლატის სიკვდილში. Როცა სილვია გარდაიცვალა, მთელი მისი ლიტერატურული მემკვიდრეობა, რა თქმა უნდა, დარჩა ტედ ჰიუზს, პრინციპში სილვიას ანდერძიც კი არ დარჩენია და ავტომატურად ისინი არ იყვნენ განქორწინებულები ოფიციალურად და ავტომატურად დარჩა ეს ყოფილი ტედ ჰიუზს. შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ტედ ჰიუზმა მისი დღიურების და ჩანაწერების წაკითხვის დროს ბევრი მისთვის არასასიამოვნო რამ აღმოაჩინა ცოლის ჩანაწერებში, მაინც შეიძლება ითქვას, რომ ჰიუზმა ძალიან შეუწყო ხელი პლატის პოეზიის პოპულარიზაციას. სილვიას სიკვდილის შემდეგ გამოვიდა მისი კიდევ ერთი კრებული, არიელი, რომელიც უკვე ძალიან პოპულარული გახდა და 1992 წელს მას სიკვდილის შემდეგ მიენიჭა პულიცერის პრემია. Მე მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო სილვია პლატს როგორც ფემინისტ ავტორს, იმიტომ რომ არ არის ალბათ გასაკვირი, თუ ვიტყვი, რომ მას სწორედ როგორც ფემინისტ ავტორს ესე აღიქვამს მკვლევართა ნაწილი, განსაკუთრებით მის ტექსტ ზარხუფი. თუმცა მკვლევართა ნაწილი ასევე შეიძლება ითქვას უპირისპირდება ამას და ამბობს, რომ როგორ შეიძლება ფემინისტად მივიჩნიოთ ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება ვერ გამოვიდა მამის გამო დატოვებული კომპლექსიდან და შემდეგ უკვე ქმრის ზეგავლენის ქვეშ ცხოვრობდა და ზუსტად აი ქმრის გამო მოიკლა თავი. Მიუხედავად აი ამ აზრთა სხვადასხვაობისა, მე პირადად სილვია პლატს ცალსახად მივიჩნევ ფემინისტ ავტორად. თქვენ თუ წაიკითხავთ ზარხუფს დაკვირვებით, ამ ტექსტში პირდაპირ არის ნათქვამი, პირდაპირ არის გამოხატული მისი დამოკიდებულება მამაკაცისა და ქალის ურთიერთობის მიმართ, მისი დამოკიდებულება ოჯახისადმი და ავტორი პირდაპირ ამბობს, რომ იმის გაფიქრება, რომ ნებისმიერი სახის მომსახურება უნდა გამეწია მამაკაცებისთვის, აი მზარავდა ამაზე ფიქრი. Მე ვფიქრობ, რომ მისი პოეზია შეიძლება იყოს ნაკლებად ფემინისტური, თუმცა ზარხუფი ალბათ ცალსახად შეიძლება ჩაითვალოს ფემინისტურ ტექსტად. Ხო, აი პრინციპში ეს იყო, ხო, ფილმიც არის გადაღებული პლატის
შესახებ, გვინეთ პელტროუ თამაშობს მის როლს. Და თუმცა მე არავის არ ვურჩევ ამ ფილმით დაიწყოს სილვია პლათის გაცნობა. იმიტომ რომ ეს არის ჩემი აზრით ძალიან სუსტი ფილმი, მე ვთვლი რომ რეჟისორმა ნამდვილად ვერ გაართვა თავი მისი ცხოვრების აღწერას და ვერც გვინეთ პელტროუმ ამ როლის შესრულებას. იმიტომ რომ თუ კი ამ ფილმს მიუყვებით, იქ ცალსახად გამოდის, რომ აი ტედ ჰიუზის გამო ეს ბედნიერი და სიცოცხლით სავსე გოგო მხოლოდ ტედ ჰიუზის გამო იკლავს თავს. ნამდვილად სილვია იყო ბედნიერი და სიცოცხლით სავსე გოგო, თუმცა მას ტედ ჰიუზამდეც ჰქონდა ფსიქოლოგიური ჩავარდნები და მას შემდეგაც და მხოლოდ ტედ ჰიუზს ვერ დავაბრალებთ მისი ცხოვრების ესეთ დასასრულს. მისი შვილი ფრიდა ამ ფილმის გამოსვლას შეხვდა ძალიან ცუდად, ესე ვთქვათ, და მას ფრიდა თვითონაც პოეტი და მხატვარია და მას აქვს ლექსი, დედა ჩემი ქვია ამ ლექს, სადაც ის ამბობს, რომ ადამიანებმა სილვია აქციეს თვითმკვლელ თოჯინად და მას ისინი ყოველ დღე კლავენ. ხო, ერთი საინტერესო დეტალი არსებობს მისი ცხოვრების შესახებ. ჩვენ ქართველებს გვიყვარს ხოლმე ესეთი რაღაცეები ზოგადად. მე პირადად დიდად არ მიყვარს, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც გადავწყვიტე, რომ მოვყვე ეს ისტორია. სილვია პლატს ჰქონდა რაღაც მცირე ხნიანი რომანი კონსტანტინე სიდამონ ერისთავთან, რომელიც გახლდათ ქართველი ემიგრანტი, ცხოვრობდა ამერიკაში ამ დროისთვის და შეიძლება მოკლედ არსებობს ესეთი ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი წვეულებიდან ისინი ერთად გაიპარნენ. ხო, დათო ტურაშვილი ამბობს ხოლმე დევიდ ბექჰემზე, რომ ჩვენო გავუშვითო ისტორიული შანსი, რომ ბექჰემი ჩვენი სიძე გამხდარიყო, იმიტომ რომ საქართველოში იყო ბექჰემი ჩამოსული, მაშინ ნახა ტელევიზორში ვიქტორია და მიხვდა, რომ გიშდებოდა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გარკვეულწილად ალბათ გავუშვით ისტორიული შანსი, რომ სილვია პლათი ყოფილიყო ჩვენი ძალი, ესე ვთქვათ, მაგრამ ძალიან მოკლე ვადიანი იყო როგორც ჩანს ეს რომანი, თუმცა შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ზარხუფის გმირი კონსტანტინი, რომელიც თუ სწორად მახსოვს რუსია ამ რომანში, შეიძლება მისი პროტოტიპი სწორედ კონსტანტინე სიდამონ ერისთავი იყოს. ხო, ქართულ თარგმანებზე გეტყვით ორი ოდე სიტყვას. 70-იან წლებში გამოსულ ამერიკული პოეზიის ანთოლოგიაში სილვია პლათი ჯერაც არ არის შესული ქართულ ენაზე. მისი პირველი თარგმანები მოგვიანებით ეკუთვნის გიორგი ნიშნიანიძეს, თუმცა აქ უკვე ჩემი მეგობრის ანიკო პალიანის, რომელიც შესანიშნავი მთარგმნელია, მის მოსაზრებებს დავეყრდნობი და ვიტყვი, რომ ეს თარგმანები ვერ შეიგრძნობს სილვიას შემოქმედებას სრულად, იმიტომ რომ როგორც ჩანს მხოლოდ ანთოლოგიის შესავსებად ითარგმნა და არა იმიტომ რომ თარგმნელი დაუშვათ თვითონ იყო მოწადინებული ან საფუძვლიანად იცნობდა მის ცხოვრებას. და პრინციპში სილვია პლათის თარგმანები ქართულ ლიტერატურაში მაინც ლელა სამნიაშვილის სახელს უკავშირდება, მიუხედავად მისი წინამორბედისა. 1998 წელს გამოიცა პირველად პლათის ლექსები ქართულად, შემდეგ 2009 წელს გამოვიდა ზარხუფის პირველი გამოცემა, რომელიც გამოიყურება აი ასე. თუმცა თქვენ ამ გამოცემას ვეღარ იპოვით ახლა მაღაზიებში, მაგრამ წელს ახლახანს გამოვიდა მეორე გამოცემა ზარხუფის, რომელიც დიოგენემ გამოსცა იგივე თარგმანით, რომელიც შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად შესანიშნავი თარგმანია. ხო, მისი ნიჭიერების სრულყოფისთვის მინდა ვთქვა, რომ ის შესანიშნავად ხატავდა კიდევაც და ეს არის მისი ნახატების ალბომი, აი აქ არის მისი ნახატები, აი ესეთ ჩანახატებს აკეთებდა განსაკუთრებით მოგზაურობის დროს. და რა ვიცი, მოკლედ პრინციპში მე მიკვირს კიდევაც ხანდახან, რომ სილვია პლათი ესეთი არაპოპულარულია საქართველოში, რომ მას რაღაც მხოლოდ გარკვეული ლიტერატურული წრეები იცნობენ, იმიტომ რომ მსოფლიოს მასშტაბით, ყოველ შემთხვევაში ევროპისა და ამერიკის მასშტაბით მისი პოპულარობა ნამდვილად არის ძალიან დიდი და წლების გასვლასთან ერთად არ იკლებს.
ის არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ავტორი და ასევე მეოცე საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვას წიგნად ითვლება ჰილსის დაბადების დღის წერილები, რომელიც სწორედ მას ეძღვნება. მე არ მინდა რომ რაღაც ძალიან დიდი დრო წავიღო. პრინციპში ძირითადად ეს იყო ის, რაც მინდოდა მეთქვა. იმიტომ რომ მირჩევნია გავაკონტროლო საკუთარი თავი და დრო, როცა პლაცზე ვლაპარაკობ. ალბათ ეს არის ერთადერთი თემა, რაზეც ოდესმე გამიჩნდება სურვილი, რომ აი ეს საჯაროდ აუდიტორიის წინაშე ვილაპარაკო. ამიტომ თუ კი არის კითხვები, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. გისმენთ. თქვენ თქვით, რომ ტედის და სილვას ძალიან უყვარდათ ერთმანეთი და ყოველ შემთხვევაში მე ესეთი შთაბეჭდილება მრჩება. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ თქვენ გრჩებათ ეგეთი შთაბეჭდილება, იმიტომ რომ ანუ ვის საფუძველზე გრჩებათ თქვენ ეგეთი შთაბეჭდილება, რომ ხოლმე გრჩება ესეთი შთაბეჭდილება? აგიხსენეთ ახლა, ანუ ნუ რა ვიცი, ბევრის აზრით ალბათ, ისე როგორც ჩემი აზრით, თუ ეგრე ძალიან უყვარდათ და ესე ძალიან შეყვარებულები იყვნენ ერთმანეთს და გეგმებს აწყობდნენ, არ უნდა ეღალატა ხო ტედის? ძალიან მარტივია და ანუ შესაძლოა რატო ფიქრობთ ეგ მაინტერესს, ანუ რამე ჩანახატი ნაწარმოები, ან თუნდაც ლექსი არის ისეთი, სადაც ტედის დამოკიდებულება არის აღწერილი, თუ ანუ მე მართლა დამაინტერესა, იმიტომ რომ ბუნებრივია კაცი, რომელიც ეგრე შეყვარებული და მითუმეტეს პოეტი ცოლი ყავს. და კაცი თვითონ პოეტია, ეს გასათვალისწინებელი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია მთელ ამ ამბავში. ჩემი აზრით რაღაც ცოტა ალოგიკური ჯაჭვი. ხო, ალოგიკური, კი ბატონო, გიპასუხებთ, ისევ ჩემი აზრით გიპასუხებთ, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ პრინციპში სამწუხაროდ არ წამომიღია ეს დაბადების დღის წერილები მე დღეს, თუმცა ქართულ ენაზე მაინც არ არის და ალბათ, რა ვიცი, აი ესევ ერთს წავიკითხავდი, მაგრამ ალბათ შეგიძლიათ ინგლისურად წაიკითხოთ. მე როგორც ვიცი, ითარგმნება კიდევაც ეს ლექსები ნელ-ნელა ქართულად, თუმცა როგორც ასეთი წიგნად, არა თუ ჰიუზის პოეზია ქართულად, პლათის პოეზიაც 98 წლის შემდეგ არ გამოსულა და გამომცემლები დიდად არ გამოთქვამენ სურვილს, იმიტომ რომ გონიათ, რომ პოეზია არ არის გაყიდვადი და ეს კიდევ სხვა კითხია. რაც შეეხება მათ სიყვარულს, რა თქმა უნდა არსებობს მათი წერილები, რა თქმა უნდა არსებობს ჩანაწერები, საიდანაც მე პირადად მრჩება შთაბეჭდილება, რომ მათ ნამდვილად უყვარდათ ერთმანეთი. გარდა ამისა, მე არ ამგონია სილვია პლათი ყოფილიყო ისეთი, ასე ვთქვათ, სულელი ქალი, რომელიც მთელი ცხოვრება მამამისის სიკვდილის დღიდან მოყოლებული პრინციპში, მთელი მისი ცხოვრება იყო იმ ერთადერთი იდეალური მამაკაცის ძიება, რომელიც შეავსებდა მთელ სიცარიელეს მის ცხოვრებაში. არ ამგონია, რომ იმ პერიოდში, თუ კი არ არსებობდა, როცა ისინი დაქორწინდნენ, ტედისგანაც სიყვარული, არ ამგონია, რომ მას ეს ნაბიჯი გადაედგა. თუმცა, რა თქმა უნდა, მე არასოდეს სული არ გამომიძახებია მათი და არ მიკითხავს. თუმცა, მე შთაბეჭდილება მრჩება მათი წერილებიდან, ჩანაწერებიდან, პლათის პიროვნებიდან, რომელსაც მგონია, რომ მეტნაკლებად ვიცნობ, რამდენადაც შეიძლება იცნობდე ადამიანს, რომელსაც არასოდეს შეხვედრი ხარ გამომდინარე. და ასევე ეს დაბადების დღის წერილები ალბათ არის ძალიან მნიშვნელოვანი მასალა იმისთვის, რომ ჰიუზის მხრიდან ვიმსჯელოთ მათ ურთიერთობაზე. როგორც გითხარით, ანუ როცა გარდაიცვალა სილვია, რაღაც სამი თვის განმავლობაში, თუ სწორად მახსოვს, მის საწოლში ეძინა ეს, გადიოდა ეს ფანჯრები ზოოპარკისკენ, აქედან ისმოდა მგლების ყმუილი და ლექსიც აქვს ჰიუზს ამსათაურით თავის დაბადების დღის წერილებში. აი, კიდევ ერთ წიგნს გაჩვენებთ, თუ კი თქვენ ამ საკითხის დაინტერესდებით. ეს არის დაიან მიდლბრუკის წიგნი „მისი ქმარი“, ესე ქვია ამ წიგნს, რომელიც ეძღვნება მთლიანად პლათის, ჰიუზის, ასიას და ასე შემდეგ. იქ ბევრი მოქმედი გმირია კიდევ, როგორც პლათის ოჯახის წევრები, ასევე ჰიუზის ოჯახის წევრები. მთელ აი ამ ამბავს ეძღვნება ეს წიგნი. რა ვიცი, თუ კი თქვენ უფრო ღრმად დაინტერესდებით ამ საკითხის, ამ კითხვაზე პასუხის პოვნით, მე მაინც
გირჩევთ რომ ეს წიგნი ნახოთ. კიდევ ერთი კითხვა მოსულშე რომ ახსენეთ რომ ასე ამბობდაო სიურა პლატი რომ მე ყოველ 10 წელიწადში ერთხელ როგორ 10 წელიწადში ხო ანუ სიკვდილი არის ხელოვნება როგორც ყველაფერი სხვა მე პრინციპში ამ ლექსის ქართული თარგმანი მაქვს აქ და შეგვიძლია ეს მონაკვეთი მხოლოდ იმიტომ საკმაოდ გრძელი ლექსია წავიკითხოთ მე კვლავ იგივე ჩავიდინე. ლედი ლაზარე ქვია ამ ლექს ლელა სამნიაშვილის თარგმანია. მე კვლავ იგივე ჩავიდინე. 10 წელიწადში ერთხელ მუდამ ვახერხებ ამას. ვით მოარული სასწაული ჩემი კანი. ნაციტურ ფრანს ემსგავსება თავისი შუქით. მარჯვენა ფეხი ქაღალდის საშრობს და ბიბლიის ტრიქონები მიფარავს სახეს. და ასე შემდეგ. და ანუ კითხვა მდგომარეობს იმაში რომ 20 წლისამ სადაპირველად თავის მოკლა და 30 წლისამ მოიკლა თავი და 10 წლისაც მაგებზე ფიქრობდა. ფიქრობდა კი. ფიქრობდა ნამდვილად, ანუ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მისი ფიქრები სიკვდილთან თვითმკვლელობასთან დაკავშირებით, აი მამამისის სიკვდილის პერიოდიდან მოდის და 8 წლის იყო, როცა მამამისი გარდაიცვალა და აი უკვე აქედანვე იწყება, ანუ რეალურად ამიტომ ვთქვი ზუსტად, რომ მარტო ჰიუზზე იმის დაბრალება, რომ მის გამო მოიკლა, ეს იყო ბოლო წვეთი ალბათ მისთვის და მარტო ჰიუზზე იმის დაბრალება რომ პლატმა მის გამო მოიკლა თავი იქნება ძალიან დიდი უსამართლობა 10 წლის ამას სადა თავის მოკლა? სა ზუსტად ვერ გეტყვით ამას ნამდვილად ხო ანუ კიდევ ერთ სავარაუდო შეიძლება 10 წლის ამას სადა ნამდვილად ამ ეს არ მახსოვს ახლა ესე დაზუსტებით რომ თავი დავდო ამას მადლობა კითხვები ა ორი კითხვა მაქვს. დიახ. ერთი, რამდენ როგორ თვლით თქვენ, არის თუ არა სილვია მხოლოდ ქალების მწერალი და პოეტი და რამდენად შეიძლება ის გაიგონ ან შეიყვარონ მამაკაცებმა როგორც ავტორი? და მეორე შეკითხვა, ეს უფრო ანუ ინფორმაციის მხრივ მაინტერესებს, რატომ არ იყო სილვია ბიტნიკი? თუმცა რა სულია ბიტნიკი. პირველ შეკითხვას უპასუხებ დიდი სიამოვნებით. ანუ მე ჩემს გარშემო არ მინახავს არც ერთი მამაკაცი, როგორი განათლებული, კითხვის მოყვარული და ჭკვიანიც არ უნდა იყოს, ვისი საყვარელი მწერალიც არის სილვია პლატი. ნამდვილად არ მინახავს ესეთი, უფრო მეტიც იშვიათად მინახავს მამაკაცები, რომლებსაც სილვია პლატი წაკითხული აქვთ. ძირითადად არის ეს ქალების საყვარელი პოეტი და მწერალიც. თუმცა მე ვთვლი რომ ეს არის შეცდომა. მე ვთვლი რომ ზარხუფი განსაკუთრებით, ანუ მესმის რომ პოეზია არის სპეციფიური რამ და შეიძლება ბევრი არ თვლიდეს თავის საქმეთ პოეზიას, მაგრამ მე ვთვლი რომ ზარხუფი გარკვეულ ასაკში ალბათ საჭიროა რომ წაიკითხოს ყველა გოგომ. იმისთვის რომ გასცეს პასუხები იმ კითხვებს, რომლებიც მას აქვს საკუთარ თავთან. იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ის პრობლემატიკა, რომელიც ზარხუფშია ახსნილი და აღწერილი, დღემდე ძალიან ბევრად და მკაფიოდ შეცვლილი იყოს. ასევე მე ვთვლი რომ კარგი იქნება თუ კი ამ ნაწარმოებს წაიკითხავენ ბიჭებიც. წაიკითხავენ იმისთვის, რომ უკეთესად გასცენ პასუხები იმ კითხვებს, რომლებიც მათ აქვთ თავიანთ მეგობარ გოგონებთან. მე ვთვლი რომ ეს წიგნი მათ ბევრ რაღაცაში დაეხმარებათ და აი ესეთი მიდგომა რომ ეს მხოლოდ ქალების საკითხავია არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ჩვეგერთი ლიტერატურას ქესი არ აქვს. და მეორეც თუ კი არ წაიკითხავ, ვერაფრით ვერ მიხვდები ეს შენი წასაკითხი იყო თუ არა ეს წიგნი. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმ ტენდენციისა, რომელიც წლების მანძილზე გრძელდება, მე ვთვლი რომ სილვია პლატს აქვს პოტენციალი მის შემოქმედებას, იმის რომ სწორად წაკითხვის და აღქმის შემთხვევაში იყოს მამაკაცების საყვარელი მწერალი, თუმცა რა თქმა უნდა, მისი ტექსტები არ არის იმკვეთრად მასკულინური და ალბათ ვერც იქნება განსაკუთრებით იმ პერიოდში
შექმნილი ნაწარმოები. რა შეიძლება მეორე კითხვაც, რატომ არ იყოს სილვია პლატი ბიტნიკი? არის მე შემიძლია ამაზე არანაირი წყარო არ გამაჩნია, რასაც შეიძლება დავეყრდნო. მხოლოდ ჩემი აზრი შემიძლია მხოლოდ თქვა ამასთან დაკავშირებით. ჯერ ერთი ალბათ ისიც თამაშობდა თავის როლს, რომ სილვია ცხოვრდა ხან ამერიკაში, ხან ინგლისში, მოკლედ ძალიან ბევრს მოგზაურობდა თავის ოჯახთან ერთად და ალბათ რაღაც ერთ ადგილას არც იყო ამერიკაში დამკვიდრებული, მაგრამ მეორე უფრო მნიშვნელოვანი მიზეზი მე მგონია, რომ სილვია უბრალოდ ვერ იქნებოდა ბიტნიკი გამომდინარე მისი ხასიათიდან და მისი მიდრეკილებიდან სრულყოფილებისადმი. ანუ ის არ იყო ბუნებით აი ესეთი რაღაცა ხმაურიანი მეამბოხე, არასოდეს არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ მთელი მისი შემოქმედება არის პროტესტი, ეს ალბათ არის უფრო მისი ჩუმი შინაგანი პროტესტი. ალბათ სწორედ იმიტომ, რომ აი ეს დიდი რაღაც გროვდებოდა მასში, ალბათ ზუსტად ამ ყველაფერმა მიიყვანა ის ესეთ ფატალურ დასასრულამდე თავისი ცხოვრების. სილვია ვერ იქნებოდა ამერიკის გზებზე მოხეტიალე ბიტნიკი. ქალი, რომელიც ეძებდა სრულყოფილებას თავის ცხოვრებაში და ეძებდა ოჯახურ სრულყოფილებასაც, ანუ ოჯახური ცხოვრების სრულყოფილებასაც და დედამისეუბნებს როცა ის და ტედი ერთად ცხოვრობდნენ ინგლისში, რომ მე აი უკვე ყველაფერი მაქვს, რაც მინდოდა, მყავს წარმატებული ქმარი, მაქვს ლამაზი სახლი და მყავს შესანიშნავი შვილები. აი ესეთი ქალი, რომელიც აი ამაზე ამბობს, რომ მე უკვე მაქვს ის, რაც მინდოდა, ალბათ თავისი პიროვნებიდან გამომდინარე ვერ იქნებოდა ბიტნიკი. გისმენთ, თეკლა. აი აქეთ ქვემოთ. როგორც ჩვენი საუბრიდან მივხვდი, სილვია არის შენი იდეალი პოეტი ქალისა. ქონია თუ არა გავლენა შენს შემოქმედებაზე, როგორც პოეტზე სილვიას შემოქმედება? ხო, ჩემი, ხო, ანუ მე მაინც არ ვიტყვი, რომ ჩემი იდეალია. ხო, სხვათაშორის სილვია პლატის იდეალი იყო ვირჯინია ვულფი, ანუ კარგი გამახსენა ამ კითხვამ, წერს კიდევაც თავის დღიურებში, რომ აი უნდა, მას უნდა დავეციო და გავასწრო, აი ესეთი პროგრამა მინიმუმი ქონდა და აი რატომაც არა და ასე შემდეგ. ჩემი ურთიერთობა სილვიასთან მე შემიძლია დავყო რამდენიმე ეტაპად. ანუ პირველი, როცა აღმოვაჩინე მე მისი შემოქმედება, სხვათაშორის აუცილებლად უნდა ვთქვას, რომ ჩემზე ადრე პლატი წაიკითხა ჩემმა მეგობარმა ბევრი წლით ადრე თან, რომელსაც არ უყვარს პოეზია, ძალიან არ უყვარს პოეზია, აქ არის ხა ეს ჩემი მეგობარი. და მოკლედ, როცა მითხრა, რომ ესეთი ავტორი წაიკითხა, არც ისე კარგი რეცენზია მოაყოლა, ესე ვთქვათ ამას. მე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ წავიკითხე პლატი და გუშინ იხსენებდა ზუსტად მაკა, რომ მახსოვს, რომ ძალიან კარგად, როცა მომწერეო, რომ აი პლატი აღმოვაჩინე. და ეს თქვი მე მაშინ, როცა წავკითხე ზარხუფი. ლექსები მანამდე წაკითხული მქონდა, სანამ ზარხუფს წავიკითხავდი, მაგრამ მე ვთვლი, რომ აი პლატის სრული აღმოჩენა მხოლოდ ზარხუფის, ლექსებთან ერთად ზარხუფის წაკითხვის შემდეგ არის შესაძლებელი. ესე რომ ჩემი მასთან ურთიერთობა იყოფა სამ ეტაპად. პირველი იყო ჩემი აღტაცება მისით, აი მართლა გავგიშდი და განსაკუთრებით ზარხუფში მე პირადად იმდენ კითხვაზე ვიპოვე პასუხი, რაც ყოველთვის მქონდა საკუთარ თავთან, უფრო ადრეულ ასაკში მართალია, მაგრამ მაინც. მეორე ეტაპი ჩემი მასთან ურთიერთობის იყო შიში უკვე, როცა მე დამეწყო გაუცხოება ამ ადამიანის მიმართ და ჩავთვალე, რომ მისი დიდი დოზით ყოფნა ჩემს ცხოვრებაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ ადამიანს აქვს დღემდე მის შემოქმედებას აქვს ეს რაღაცა მისტიური აურა, რაც შენზე მოქმედებს, რომ მისი ცხოვრებაც იყო ესეთი. მესამე ეტაპი უკვე ჩემი მასთან ურთიერთობის იყო ჩემი როგორც ერთი ჩვეულებრივი გოგოს ურთიერთობა მასთან, როგორც ერთი ჩვეულებრივ გოგოსთან, რომელიც ზუსტად ისევე დადიოდა პლაჟზე მზის აბაზანების მისაღებად, ზუსტად ისევე დადიოდა სტუდენტურ წვეულებებზე, ზუსტად ისევე ქონდა გატაცებები, უყვარდა ვიღაც, მე აღარ უყვარდა და ასე შემდეგ, როგორც ყველა ჩვენგანს, ყველა გოგოს გაგვივლია ესეთი რაღაცები ჩვენს ცხოვრებაში. თუმცა მე მაინც ვერ ვიტყვი, რომ ჩემს შემოქმედებაზე იქონია მან რაიმე გავლენა, ყოველ შემთხვევაში მე ამას ვერ ვხედავ.
მაგრამ ალბათ ის ყოველთვის იქნება ჩემთვის გარკვეულწილად საზომი, როგორ უნდა წერდეს ადამიანი, რომელსაც უნდა რომ საკუთარ ცხოვრებაზე რაღაც მოყვეს. Თუ აღარ არის კითხვები, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის ყველას. Თუ რაიმე დამატებითი კითხვები და ინფორმაცია დაგჭირდებათ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ უკვე პერსონალურად მომმართოთ ნებისმიერ დროს. მადლობთ.